ნაციონალური მოძრაობის წევრი, ქალაქ ზუგდიდის ნომერ 3 საარჩევნო ზონის უფროსი ზვიად ნანავა. მინდა გითხრათ, რა დღეს ზუგდიდის ნაციონალურ მოძრაობაში ხდება? Არ მომხდარა პარტიის არსებობის მანძილზე. Კერძოდ, არ აინტერესებთ ერთგული თანამებრძოლების აზრები და ხედვები. ნაციონალური მოძრაობის ოფისი აქვს ოკუპირებული ანი წითლიძეს და ამ ადამიანს ვერიტანს გარემოცვის გარდა ვერავინ. მისი გარემოცვის გარდა ვერავინ. პარტიაში სადაც ჩემი და ჩემნაირი ადამიანების აზრი არ აინტერესებთ, მივიღე გადაწყვეტილება, ვტოვებ ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც იქცა მელიებისა და წითლიძეების კომფორტულ ზონად. ძალიან ბევრი ამ პარტიის ერთგული წევრი ჩემს დღეშია და ეს ადამიანები აპირებენ მოშორდნენ წითლიძეს. მე ვარ, მე ვიყავი პარტიის ერთგული თანამებრძოლი, ჩემი აზრები და ჩემი ხედვები არ გაითვალისწინეს და აქედან გამომდინარე ვტოვებ პარტიას.